შალვა ქარია ხო ძალიან? 4 მეტრ წამია მინიმუმ რა. ასე გაზომა ანემომეტრმაც. ან არასტაბილური, არაერთგვაროვანი ქარია, ნახე ატრიალებს. აქედან ტყვია სხვა მიმართულებით მიდის, იქ სხვა მოხვევას აკეთებს რა. დერევაცია მეტი აქვს, ხან ზემოთ იწევს, ხან ქვემოთ იწევს რა, ზედმეტ. ეს ქარისალმები გეხმარება თუ ვერა? კი, შედარებით რა. რო არ იყოს ქარისალმები, მაგრად გაჭირდება რა. სხვაგან გააფრენს ხო ტყვიას? კი. დაბლა არ დაშვება. იმის ქარი წამოვიდა, სახის ქარი. თან ეგრევე შეიცვალა და დაბლა წაიღო ტყვია დაახლოებით კი, ალმებიც აღნიშნავენ მაგას. ძალიან ექსტრემალური გამოდის ხო ქარში? კი, ძალიან ექსტრემალურია და იმდენად სწრაფად იცვლის ქარი მიმართულებას, რომ თითქმის შეუძლებელია მიყოლა რა ამაზე. ნუ ყოველ წამს იცვლება ხო მიმართულება? კი, უმიზნებ 12 საათიდან მოდის 3 მეტრ წამით და უცბად 9 საათიდან 4 მეტრ წამით გირტყავს რა ეგრევე. ან.